უნდა მოგახსენოთ კიდევ ერთ თუ შეიძლება ითქვათ ვანდალურ გადაწყვეტილებაზე, რომელიც ხელისუფლებამ მიიღო ვანის რაიონის სინამდვილეში. საქმე ეხება ბატონ როსტომ გეგავიძეს და ქალბატონ ნაირა ხავთას. ეს ადამიანები არიან მეუღლეები და მათი სამსახურიდან განთავისუფლების ერთადერთი მიზეზი იყო ის, რომ ბატონი როსტომი სოფელ ციხესულურში შეხვედრა, როცა ჰქონდათ ქართული ოცნების წარმომადგენლებს მოსახლეობასთან, იქ მოვიდა შეხვედრაზე და ამის შემდეგ ეს დაინახა საკრებულოს თავმჯდომარემ დავით კაკაბაძემ, რომელმაც გამოაგზავნა მასთან შვამავალი ადამიანი, რომელიც არის ნაციონალური მოძრაობის მაჟორიტარობის კანდიდატი ვანის რაიონიდან, პაატა ლეჟევა, მისი ახლობელი, რომელმაც კატეგორიულად მოსთხოვა ბატონ როსტომს, რომ მას უნდა დაენებებია ქართულ ოცნებასთან ურთიერთობას, დათო ლორთქიფაძესთან ურთიერთობისთვის თავი და გადასულიყო პაატა ლეჟევას და ნაციონალური მოძრაობის ხარეს, რაზეც მან მიიღო უნებრივია უარი. ამის შემდეგ მას დაემუქრენ და უთხრენ, რომ თუ ის ამ გადაწყვეტილებას არ შეცვლიდა, მასაც გაანთავისუფლებდნენ სამსახურიდან და მის მეუღლესაც, ქალბატონ ნაირასაც, რაც შეუსრულეს კიდევაც. ამაში ესენი ნამდვილად დაუნდობლები არიან. მე ხელთ მაქვს ბრძანება, რომელიც დათარიღებული არის 2011 წლის ივნისის თარიღით, მაშ როდესაც ქალბატონი გაანთავისუფლეს 2012 წელს, 2011 წლით და გაანთავისუფლეს 2012 წელს. ანუ ეს არის ჭალებში ანეკდოტური სიტუაცია, რომ ადამიანი სამსახურიდან გაანთავისუფლეს ერთი წლით წინ გამოცემული ბრძანებით. ყოველივე იმის გათვალისწინებით, რაც დღეს ქვეყანაში ხდება და მართლაც არის უკანონობის ზეობა და ხელისუფლება ცდილობს, რომ რაღაცა ფერუმარელი მოაყაროს თავის ქმედებებს და რაღაცნაირად შეალამაზოს მათი უკანონობები, ჩვენ მივმართავთ კატეგორიულად უწყებათა შორის კომისიას. ჩვენ ოფიციალურ წერილობითაც შევალთ დღეს, რომ სასწრაფოდ ჩაერიონ ვანში აი ამ სერიოზული პრობლემის გადაწყვეტაში და ბატონი როსტომი აღადგინონ და ქალბატონი ნაირა თავიანთ პირვანდელ სამსახურებში. ჩემი მეუღლე როსტომ გეგავიძე იყო ოცნების შეხვედრაზე, სადაც დავით ლორთქიფანიძეს ატარებდა, სადაც დავით ლორთქიფანიძე ატარებდა შეხვედრას. ამ დროს გამოიარა დავით კაკაბაძემ, რომელიც არის საკრებულოს თავმჯდომარე ვანის რაიონის, და დაინახა, რომ ჩემი მეუღლე იქ იყო. მეორე დღე დინით გაათენდა და მოვიდა ლეჟავას ძღოლი, ბატონი მამუკა ლეჟავა, და შემოგთავაზა, გამოგვიშვაო პაატა ლეჟავამო, თქვენო თუ გეხართ ჩემს გვერდითო. ჩემმა მეუღლემ და მე კატეგორიული ვარი განუცხადეთ. მეორე დღე 18-ში, 18 ივლისს მოხსნენ ჩემი მეუღლე. მე ვიყავი, მორიგეობდი სასწრაფო სამედიცინო დახმარებაში, მოვიდა ქალბატონი მაკა ზარნაძე და მეუბნება, ნაირა განთავისუფლებული ხარ სამსახურიდან, დამავალესო ზემოდანო, ვინ დაგავალათ? მე ვთხარი, გამაგები ერთი, ვინ იყო მეთქი? ნუ ახლა ის არ მითხრა ვინ დაავალა, მაგრამ ეს იყო კაკაბაძე დავითი და იყო პატონი პაატა ლეჟავა. მეორე დღეს მირეკავს ქალბატონი მაკა ზარნაძე და მეუბნება, ასე დამავალესო, ნუ არ იჩივლოსო თორემო, რაც დაჯარიმდა ისა დაწესებულება, იმ ჯარიმას გადავახდებით მაგასო, როგორც კი იჩივლებს და ან რამე ტელევიზიას მოიყვანსო.